Kairos კეთილი ნების ელჩი ანჯელინა ჯოლი იორდანიას სირიის საზღვარს ეწვია ჰოლივუდის ვარსკვლავმა 6 დეკემბერს სირიელი ოჯახი მოინახულა რომლებიც უსაფრთხოების მიზნით იორდანიაში ლტოლვილად გადმოსახდნენ მათ სულ რაღაც 4 თვის წინ დატოვეს თავიანთი სამშობლო დარა ოჯახის განცხადებით იქ ცხოვრება შეუძლებელი იყო არ არსებობს ელექტროენერგია წყალი და საკვები რაც მთავარია არ იყო უსაფრთხოება ამიტომ მათ გაქცევის გარდა სხვა გამოსავალი არ ჰქონდათ ამის შემდეგ ანჯელინა ჯოლიმ სხვა ანალოგიურ ვითარებაში მყოფი ოჯახების მოინახულა Where the children would go in the house.